საქართველოს ოპოზიციამ, ეგრეთ წოდებულმა პროევროპულმა ძალებმა ძალიან კარგად იციან, რომ დაიწყო მათი დასასრული. შესაბამისად, ეს ადამიანები პროცესებს დააჩქარებენ დროში. ეს ის ოპოზიციაა, რომელიც ყველაფერს აკეთებდა იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტი მათი მხარდამჭერი აღმოჩენილიყო პატიმრობაში. და ეს ის ოპოზიცია, რომელიც ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ გაჩნდეს ამ ქვეყანაში საკრალური მსხვერპლი და ეს მსხვერპლი ეცდებიან, რომ განსაკუთრებით იყოს ახალგაზრდა. შესაბამისად, განსაკუთრებული სიფრთხილე მართებს პირველ რიგში მათივე მხარდამჭერებს. და შესაბამისად სიფრთხილე მართებს ხელისუფლებას და შესაბამის სამსახურებს. ასევე უნდა სიფრთხილე გამოვიჩინოთ სრულიად საზოგადოებამ და არავინ არ უნდა წამოვეგოთ ამათ დაგეგმილ რაღაც დამპალ პროვოკაციებს და უნდა ყველამ გამოვიჩინოთ განსაკუთრებული თავშეკავების უნარი. ძალიან მალე დამთავრდება ამ ქვეყანაში აი ამ ქვეყნის მტრების ბოგინი და ეს კარგად იციან თვითონაც და შესაბამისად კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ყველაფერს იზავენ, რომ რომელიმე მათი მხარდამჭერი ახალგაზრდა ფიზიკურად შეეწიროს ამ პროცესებს. ეს ის ოპოზიციაა, რომელიც არავის და არაფერს არ დაინდობს და ყველას და ყველაფერს შეწირავს თავიანთ დამპალ მიზნებს. ასე რომ ყურადღებით უნდა ვიყოთ სრულიად საზოგადოება და პირველ რიგში მათივე მხარდამჭერები.